ჩვენი შოუ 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 საგამომშვიდობის ადგილფასო მეგობრებო მოგესალმება ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი ქართული იუმორის დიდოსტატი ბატონი ბიძინა მახარაძე გახლავთ დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი ბიძინა მოგესალმებით ჩემო გიძვასო მადლობა სტუმრობისთვის და თავიდანვე მინდა ვახსენო რომ შენ არაერთ გამოჩენილ არტისტთან ქონია მართლაც საშუალება ბედნიერება რომ ყოფილიყავი სცენაზე და ქონოდა ურთიერთობა ცხოვრებაში და ერთ-ერთი ესეთი არაჩვეულებრივი ადამიანი მართლაც საყვარელი პიროვნება ბატონი ედუარდ ცეფაშვილი მინდა რომ გავიხსენო და შენ გაქვს არაერთი ისტორია მასთან დაკავშირებული და მოდი აქედან დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი კი ბატონო სიამოვნებით მე საერთოდ ყოველთვის მიყვარს როდესაც სხვა პროფესიის ადამიანში იგივე მომღერალი იქნება თუ მოცეკვავე იქნება იუმორი როცა არის და თან ჭარბად აი ეს მომწონს და ზოგი მეკითხება საიდან იმახსოვრებ ამდენს მე სპეციალურად არაფერს არ მიმახსოვრებ სერიოზულად რაღაცნაირად ისე მაქვს მოწყობილი ტვინი რომ თავად მომახსოვრდება ხო და ედუარდი თუ ედიკა შეიძლება ვთქვა ჩვენი ახლობელი იყო ახლა ეს კაცი და ედიკა ყვება თვითონ ახლა გასტროლებზე ტრიო იყო შაშვები ერქვა ესეთი ხო და მე ყველა მეძახდა გასტროლებზე ხანდახან ხან სუფრაზე ხარ ხან ერთად ხარ სასტუმროში და რაღაცებს ყვება თავისი ბიოგრაფიიდან და ერთ-ერთი ასეთი იყო რომ მივდივარ თუ გასტროლებზეო ხო და ესე იგი ხوارი პირველი ლიანდაგი მეორე ლიანდაგი რკინიგზის სადგურზე ხო ბაქანი ქვია ხო ამას რაღაცა და 5 წუთი არის გასვლამდეო და მომშივდაო კაცო ხო და ჩვენ ყავდაო მუშათო ერთი ბიჭიო არც მახსოვს ახლა რა ერქვა იმას და უთხარიო ბიჭო აგერ შენ ფულიო და 3 წალი ბუტერბროდი მომიტანე მესამე ბაქნიდან იმიტომ რომ აქ არ არისო ხო რა თქმა უნდა კი ესე თქვა რაღაცა და გაიქცა გავიდა 2 წუთი მოვარდა ისა ბაქანი რა არის ბიჭო ბაქანი არისო აი ჩვენ დგავარ პირველზეო მე მეორე აი ლიადაგების ხო გამიგე ხო კაი გავიგეო და გაიქცა კიდე მოვიდა რა იყო ვიდა ისა ედიკჯანე ბუტერბროდი რა არის აღარ მინდა შენი არასარაფერი არა ხო სამი სიტყვა უდგარი 2 არის ცოტა შეერი წავედი და გასტროლებზეო რა ესეთი მე კიდე მოყვა ესეთი ღვინოსთან დაკავშირებით დავაპატიჟეო ჩემი მეზობელიაო სომეხიაო ხო და ქართული იცის ყველაფერი მაგრამ თავისი აქცენტებითაო და ხო და მოდი მე ვთქვარიო რომ სხვადასხვა ღვინოები მაქვს ხო და დაგალევიეფო რა ეხლა უნდა რომ თავი მოაწონოს რომ როგორი ღვინოა და ხო კანიშა ედიკჯან და დაждენა სვამენ საფხულია ხო დაუშვია შავი საფერავი შეიძლება ვა კარგი ღვინოა კარგია მაგრამ ბერამს ვა ბერა როგორ ბერა მოდი მაშინ თეთრს დაგალევინებო აუ რაღაც სასწაულიო დაოსხიო ა არა მაინც ბერამს ვახ ბიჭო მაშინ მოდი აურევო მე ამ წითელს და თეთრს და ა დალია ედიკჯან ძალიან კარგი ღვინოა ძალიან ყველაფერი მაგრამ ბერამს რა კაცო რა ბერამს კაცო ფორჩონჩკა დაგეტე ბერამს თურმე უბერავს ხო უბერავს ერთმა ასომასე შეცვალა ეს ყველაფერი ნუ ეს რა შეეხება ედუარდ ცეფაშვილს კი ხო და ერთი მეზობელი მიყვება მეგრელია თან ასრამია ცოტა გაიგე და რაღაცა საქმე მქონდა რაღაცა და დავრეკე ის რო არის კაცო 112 რო 112 ხო და იქიდან მეუბნებია მე ვთხარი 112-ია კი 112 გისმენთო მე ვთხარი 112 არ მინდა ერთმა მომისმინეთ ბიჭო რა იგე ეს რა შეიძლება მეგრელს მაგრამ ახურ იუმორს შენს შემოქმედებაში მაინც რაღაცა განსაკუთრებული ადგილი აქვს და მოდი ამაზე მომიყევი და კახეთში შენს გასტროლებზე ჩემი სულ პირველი მონოლოგი კახელზე იყო მახსოვს ძალიან კარგად და ხო კახელზე იყო და ეს ჩემი მეგობარი ერთი გივი ვარდიაშვილი მან მასწავლა საგარეჯოული
საგარეჯოული კახურით მქონდა იუმორთან დაკავშირებით, ხო და კახეთთან დაკავშირებით ეს რაღაც ვიხსენებ რომ გასტროლებზე ვართ ძველი დროა რა. ხო და შაშიანი არის ეს სოფელი კაცო. არ ეწყინებათ. ხო და გამოდივარ, მაშინ ჯერ კიდევ პაროდიებს ვასრულებდი სპარტაკ ბაღაშვილზე და ჩეიკვაძეზე რაღაცა და იყო ესეთი კონცერტები სკოლის მოსწავლეებისათვის სპეციალურად. ხო და მე სცენაზე ვდგევარ, დარბაზი როგორა იცი, გადაბმული სკამები კი არა. არამედ ორად როა გაყოფილი და შუაში სასიარულოა. ბიჭო გამოდივარ და მიჩეული ვარ რომ რაღაცას ვიყუმრებ, გაიცინებენ, ხო? მერე პაუზა გაიცედა. აქ ვიღაცა პედაგოგი ქალი ესე დადის მოღუშული ამ რიგებში. გაიგე და რაღაცას გავიხუმრე ბავშვები. გოჩუმდი. კიდე რაღაცას ვიტყვი ბავშვი. გოჩუმდი. ესე დადიოდა გაკვეთილი მეგონა. გაკვეთილზე ხوار შეიძლება არც ხუმრობა, არც ლაპარაკი და ჩამიშალა მთელი ნომერი. იწესრიგებდა რა გინდა? ხო, აწესრიგებდა. თორებაში არ დამავიწყდება რა. ხო და ეხლა კახელს რაც შეეხება კიდე. შენ ეხლა კახელი ხარ, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა ისეთ პერსონაჟს გეტყვი, რომელიც შენც არ იცი. აბა, ხო, ეს არის ვალხენაი ბიჭი შლარტო. უი არა, არ ვიცი, არ გამიგია. ეხლა ვალხენაი ბიჭი შლარტო, ეს არის მიუნხაუზენის ბიძაშვილი. ანუ კახური ვერსია. ხო, კახური ვერსია მიუნხაუზენი. ისეთ რაღაცებს ყვება, აი, ტყუილს, მართალ ყველაფერი არის და ხალხი ყოველთვის გარშემოა კახელები და შლარტო ახლა ზოგმა იცის მისი მოყოლილი, ზოგმა არ იცის და კრემლის მოედანზეო სტალინმა დაგვიბარაო. და ესე ვარ ჩამწკრივებულიო რა, გმირებიო. მარტო მე კი არა ვარო და სტალინი გამოვიდა ვედროთიო. და გამიგვიდა ვედროთი რატოა კაცო და ესე თურმე მედლები ქონია შიგაო. სტალინსა. და ესე ამაიღებს ვედროთსო, ჩამაიგდებსო, მიულოცავსო, ამაიღებს და მე რო გამისტორდება და მიყურე. შენ ვალხენაი ბიჭი არა ხარო? სტალინი მეუბნე, ო მე ვარ. შენ გენაცვალეო და აი მუჭა მაყარა მედლები. ახლა გაგზელება რაშია იცი რომ ეხლა ხო არის ეს ხალხი აგე და ხო იცინიან და უწევ დასერიოზულდებოდა შლარტო და რა იყო არ აღჯერა თო როგორ არ აღჯერაო გჯერაო ვისაც არ აღჯერა იმი დედა ამაზე ხო წავდე აი ესეთი პერსონაჟი იყო ჩემო ბატონო. აბა თავის ბიძაშვილები კიდე ყავს გრიშეია გეგიაძე არის იმერეთში და ეთყობა მიუნხაუზენმა შვა ესეთი პერსონაჟები და კი მთელი მიმდინარეობა სხვა პერსონაჟების გამიგია. ხო, ესეთი რაღაცა იყო კახეთთან დაკავშირებით და აი ახლა სულ ახალს გეტყვი. ჩემთვის ყვარლელია და ჩავეც ახლა. ნუ რთველია ეგ სუფრა. ხან მე ხუმრობ, ხან ისინი ხუმრობენ, მაგრამ ისევ აი ჩემპიონი ბრილიანტები როა ერთს წამოწდა. ამ ჩემი ცოლის სიძეა მახო ქვია და ეს მახო ახლა მე ვიცი რომ კაი ხანია კაცო, მაგრამ ქათამზე თუ გიждდებოდა არ ვიცი. და თან სოფლის ქათამია ეს კი არა კაცო და ბიჭო ქათამი ყველას ქათამი შეგვიჭამა რა ეს მოხარშული ქათამი და ეს დაახლოვდა და ავიდა ეს და ძვლები არის ქვეყნის. ხო და იქით ერთი 150 კილო კახელი იყო ეს შეხედა. ჯო რა მოდერატორები აგდაბაია შენებ ბიძინა დიდი მადლობა ესეთი ხალისიანი სტუმრობისთვის ძვირფასო მეგობრებო ჩვენი სტუმარი გახდათ ბატონი ბიძინა მახარაძე დიდი მადლობა მას ფესტინაშია თეატრალური კვარტეტი საკურდულად შემოვა ბილიქში გვინდი ღამისა დამთვარზე ვერცხლადი ელვებს ჯაღარას ხივი მთვარისა როცა ნატურებს მოისხავს ღამეთვალ მარგალიტება მე შენი ნახვა მწყურია შენი ალერსი მინდება გამონუ მომკლავ ლოდინი
ნახე როგორი ხამეა რა ლამაზია თბილისი თგვარიც რა მოგამგამეა წამოდი ერთად ვიაროთ შენ ჩემო გიშრის თვალება სანამ ტრედის ბრადინათეს დამთვარეც მიმალება წამოდი ერთად ვიაროთ შენ ჩემო გიშრის თვალება სანამ ტრედის ბრადინათებს დამთვარეც მიმალება შენ ჩემო გიშრის თვალება Bravo! ნიჭიერი და საყვარელი საოჯახო წყვილი დავით ლონდარიძე და ნათია დევდარიანი. ლონდარი მეგობრებო. როგორ ახალგირდაზე? როგორ ძანდები? კარგად, როგორ ხარ? როგორ მიხარია, ეხლა მიაქვს სტუმრობა. ჩვენთან. მადლობა რომ მოგვიწევთ. როგორ ხარ? ძვირფასო ხალხო. მადლობა, თავად როგორ გიკითხე? კარგად, ესე იგი დათო შენ კი ხარ ჩემთან აყოლ, მაგრამ ნათია კაცო, ესე იგი პირველად არის და კეთილი იყო შენი მობრძანება ჩვენთან. მადლობა, ძალიან მიხარია, მართლა. მე ძალიან მიხარია ძალიან და ყველაფერი შენი ახალი და კარგი და ძველი, ყველაფერი მიყვარს და მიხარია გისურვებ. ასევე ძალიან მიყვარხარ. და გამორჩეული წელი ხარ, ჯერ თუ აი ერთად აღიქნებით რა და ისე შეხმატკილებული ხარ, ალბათ თუ ტელეფონზე იქნები ჩამოგიდებული, ხო? არა. ძალიან აიმიტომაც იშვიათად გვეძახიან ხდება ეგ ამბავი. ლონდარებს. ლონდარები. კაცო, ლონდარებს კი გეძახიან, მაგრამ ეხლა ეს ჩემი მეგობარი თავიდანვე რომ მოიხიბლებოდა შენით, ნათელია რომ შემოხედავდა. შენ რითი მოხიბლა ეს თავადის ხალი მოყევი ამაზე. ვაიმე, მე ეგ ნამდვილად მოუყვე როგორ მოხდა. ჩემთან რომ მოვიდა პირველად არდგენზე მივდიოდი დამპატიჟა არდგენზე და რა შევხედე? არ მქონდა იმის გაცდა რომ ვიღაცა სხვა მოვიდა და მე მას არ ვიცნობდი. ძალიან ნაცნობი ბიჭი მოვიდა ჩემთან. აი ესეთი განცდა მქონდა და არც მოგატყუა გუმანმა, ესე გამოვიდა. არა, არასოდეს არ მატყუებს ჩემი გუმანი და ძალიან მადლიერი ვარ მე მაგ გუმანის. თქვენ გყავთ საოცარი გოგონა, 4 წლის მართა. ეხლა მითხარი ის თუ ავლენს მუსიკალურ ნიშს მოასწრო უკვე თუ სხვათა შორის მინდა აღნიშნო რამოდენიმე დღეს უკან ვიყავით ერთ ძალიან კარგ ადამიანთან სტუმრად. კარგი დიდი ქართული სუფრა იყო და მართაც გვახდა და პირველად 4 წლის არის უკვე მიკროფონი აიღო საკმაოდ დიდი აუდიტორია იყო დაახლოებით 150 კაცამდე არც მოერიდა კარგად გამართული მისამღერში სწორედ რიტმში აბსოლუტურად ყველაფერი ისე მაგრა გამოავლინა რომ მეც დაურჩი გაკვირვებული რა მაგას ვიძახი რომ ნუ ვიცი რომ სმენა აქვს და მღერის რაღაცებს მაგრამ იქ გამოავლინა რაღაც სასწაულად მე თავიდან ანუ ხალხს რო ხედავდი და პირველ სცენაზე რო ავედი მართლა სიტყვა ვერტყვი აი ლა მინორი ვერ ავიღე ნამდვილად და მართას ეგ მოკლედ შემდეგ სტუმრობისას უკვე მართასთან ერთად გელოდებით მართა სიმღერა საოჯახო დიდი სიხარულით გამოიქცევა ჩვენზე წინ ტრიო იქნება გადასარევი ისე იმღერებს და ისე მოელხენს თქვენ თვითონ გაგიკვირდებათ ეხლა შენ ისე საყვარლად ეძახი ხოლმე ნათიას ნათიუკას რომ აი ერთი რომ მოკრას ადამიანმა ყოლი მაშინ რომ მიხვდება თქვენთან რა იდილიაც სუფევს და დღეს რა სიმღერა მოგვიტანეთ ჩვენ შოუში გენიალური ოთარ ამიშვილის არ მაძინებს მოგისმენთ დიდი სიამოვნებით დიდი მადლობა წვიმის ხმა და შენზე ფიქრი თითქოს ციდა მეღრუბელი გულზე თმაწებს
დღეს ჩვენ შორის ყველაფერი დარჩა შორს და სიცივე შენ სიყვარულს აღარ მაცდის გაზაფხული ჩვენთვის გაქრა დაილია რომ ლოდინი შემაბარად მასში ვერცხლი ნუ თუ მართლა სიყვარულის დაესია რომ ჭიკჭიკი აღარ მესმის ჩემი მერცხლის არ მაძინებს წვიმის ხმა და შენზე ფიქრი თითქოსიდან მეღრუბელი გულზეთ მაწევს დღეს ჩვენ შორის ყველაფერი დარჩა შორს და სიცივე შენ სიყვარულს აღარ მაცდის გაზაფხული შენთვის გაქრა გაილია დრომლოდინით შემაბარად მასში ვერცხლი ნუ თუ მართლა სიყვარულის დაისია რომ ჭიკჭიკი აღარ მესმის ჩემი მერცხლი დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ დავით ლონდარიძე და ნათია დევდარიანი. პირბაზო მეგობრებო, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს დაწყვიტა გული იმ სამწუხარო ცნობამ, რომ გარდაიცვალა იმედის სამხატვრო ხელმძღვანელი, ცნობილი რეჟისორი, ჩემი უფროსი მეგობარი, დიდებული პიროვნება ბატონი ელდარ მდინარაძე. ეს იყო კაცი, რომელიც დააკლდა არა მხოლოდ სატელევიზიო სამყაროს, არამედ ქალაქს და ქვეყანას. ვინაიდან ის გახლდათ თხემით ტერფამდე ქართველი, ეროვნული სულით გაჟღენთილი. ყოველივე სასიკეთო ქართული საქმის კომაგი, გვერდში მდგომი და მოთავე, ღირსებით შემკული და სხვათა ღირსების დამფასებელი. ახლა შემოგთავაზებთ ფრაგმენტ ჩვენი შოუს არქივიდან და ნახეთ, როგორი სითფოთი იგონებს ბატონი ელდარი თავის ახლად გარდაცვლილ უახლოეს მეგობარს, დიდ აზორ ერქომაიშვილს. ჩვენი სტუმარია ტელეიმედის სამხატვრო ხელმძღვანელი, ცნობილი რეჟისორი ბატონი ელდარ მდინარაძე. მოგესალმებით ბატონი ელდარ. მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში ერთად ყოფნისთვის, დღევანდელ გადაცემაში მოგზაურობისთვის. თქვენ მაინც განსაკუთრებული სიახლოვე გაკავშირებდათ და არა მხოლოდ მეგობრობა, არამედ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე მისთვის და თქვენთვის გაქვთ განხორციელებული ერთად არაერთი უნიკალური პროექტი. რითი იყო გამორჩეული მაინც ასე ძალიან აზორ ერქომაიშვილი თქვენთვის? ესეთი ადამიანები როგორც თქვენ ღმერთის საჩუქარია. ეს არა მარტო ჩვენთვის, ქვეყნისთვის და საერთოდ თუ ძალიან არ ჩამეთვლება კაცობრიობისთვის. იმიტომ რომ ის ემსახურებოდა ისეთ საქმეს,
რომელიც კაცობრიობის უმაღლეს ღირებულებას წარმოადგენს და დღეს ის დამტკიცებულია თავისთავად, როგორც უნიკალური მოვლენა ზოგადად საკაცობრიო სივრცეში. ამიტომ აქედან ჩვენ შეგვიძლია ვიანგარიშოთ თუ რა მნიშვნელობის ადამიანი იყო და რა ღირებულების იყო ის ჩვენთვის. ბატონო, ჩვენ კიდევ სხვა კავშირი გაქვთ ერქომაიშვილებთან, იმიტომ რომ თქვენ დიდი ბები ეკავთ ერქომაიშვილი დავიწყებ აქედან. როგორ დაიწყო თქვენი შეხება ამ დიდ და მართლაც უნიკალურ საგვარეულოსთან, უკვე აი გულისხმობ ისე დიდ ფიგურასთან, როგორც იყო არტემ ერქომაიშვილი. მე როგორც ვიცი, სწორედ ბატონი არტემის მეშვეობი და მის შემდგომ მოხდა თქვენი დაახლოვება ბატონ აზორთან. საოცარი ამბავი მოხდა. ძალიან პატარაც არ ვიყავი, სადღაც მე-9 კლასის მოწაფე. მე ვცეკვავდი გიორგი სალუქაძის ანსამბლში, ასე რომ ვთქვათ, სოლისტი ბიჭი ვიყავი და ოზურგეთის თეატრი 2-3 წლის გახსნილი იყო და რაღაც ძალიან დიდი გრანდიოზული ღონისძიება ტარდებოდა იქ. ხო და მიდიოდა გენერალური რეპეტიცია და ერქომაიშვილების ტრიო ძმებს უნდა ემღერათ. არტემს, ანანიას და ლადიკოს. და ანანია იგვიანებდა თბილისიდან მოდიოდა, ასე რომ ვთქვათ. ხო და მისი მონაკვეთები გამოტოვეს და რეპეტიციები მიდიოდა ჩვეულებრივად. და მე რომ რაღაც ჩემი ცეკვის რაღაც მონაკვეთი მორჩი, კულისებში გავედი და იქ არტემი იჯდა. პარტერში კი არ იჯდა, არამედ კულისებში იჯდა და უყურებდა ამ რეპეტიციას. უცებ მეუბნება, რას გვარიშხარ ვიძიე შენ? მე ვუთხარი, მდინარაზე ვარ. ვაგიჯვრის? ხო, ვაგიჯვრის, ხო. მე ხო ვიცოდი რომ დიდი ბები ერქომაიშვილი მყავდა და უთხარი რა, რომ მე უთხარი ჩემი დიდი ბებია ერქომაიშვილი იყო მეთქი. დიომიდეს რა ხარ შენ? მე უთხარი ბაბუა ჩემი ძმა თქვა და წამოედგა ესე და ჩემიანი ყოფილიყარ. ხო და დიომიდე ერქომაიშვილის ცნობილი მომღერალი, მართლაც ერთ-ერთი დიდებული შემსრულებელი. ძალიან, ცოტა უდისციპლინო კაცი იყო, ასამბლეებში ეძებდა, მაგრამ ნუ ცნობილია ეს ამბავი, რომ ძალიან ნიჭიერი და მაგარი მომღერალი იყო. ამ დროს არ გაესულა რაღაც ცოტა ხანი და მოვიდა ანანიას და მოყვა ბადრი, თოიძე და ანზორი. ნუ ანზორს ვიცნობდი, მაგრამ ბადრის უფრო ადრე გავიცანდი ბახმაროდან, ასე რომ ვთქვათ რა და მომესალმა და არტემმა უთხრა რომ იცნობო ჩემზე რაღაცა და კიო იქო ლამპარზეო მაგანო ციმციმას დავლა გააკეთა აჭარულში იყო ესეთ მოცეკვავი ლეგენდარული მოცეკვავი აჭარელი ხო არ ვიცი რამდენად გამომივიდა ციმციმას დავლა მაგრამ ეს ცნობილი დავლა იყო და ამ კაცო ბებია ერქომაიშვილი ყავდა დიდი ბებიაო რო იცოდეთო რა და ეს არ ვიცოდიო რაღაცა და ამ დროს ასე გავიცანი ანზორის შენ ჩემიანი ყოფილხარო ანზორმაც ისევე მითხრა იმ დღიდან მოყოლებული მთელი ჩემი ცხოვრება რა არ ყოფილა ერთი შემთხვევაც კი რომ სადმე მე და ანზორს ერთმანეთი დაგვენახა რა მიუხედავად იმისა რომ ასაკში სხვაობა იყო რომ ჩემთან თვილი საუბარი და მეგობრული და ახლობლური და როგორც ახასიათებდა მას ეს ხო ცნობილი ტბილი კაცი იყო უკეთილშობილეს ნამდვილად აი ესე დაიწყო მაგრამ შემდეგ უკვე ეს გადაიზარდა ძალიან აქტიურ საქმეებში განსაკუთრებით შვიდკაცაში რომელსაც ჩემი ოსტატი სოსო ჩხაიძე იღებდა და მე მისი შეგიდი და ასისტენტი დაყვებოდი რა და სცენარზე მუშაობის დროს და ასე შემდეგ ძალიან დავახლოვდით რა მე ისე მოხდა რომ ეს ფილმი ეს შვიდკაცა ნუ გენიალური ფილმია თუში მეცხვარე მაგრამ ეს იყო რაღაცა განსაკუთრებული აი ბატონ აზორი სწორედ ასე განიხილავდა და ესე ელოდებოდა მინდა გითხრათ სამწუხაროდ აი ვერ მოესწრო სიცოცხლეში იქ არის ეპიზოდები მე შემიძლია თამამ თქვა რაღაცა გამიგება კინოში ეს ამ სოფლიო ეს შედევრი აღარ ქვია მაგას რა საერთოდ სოსო ჩხაიძე აღმომჩენი კაცია კინოში და ენა და უდიდეს რეჟისორი და თქვენ ერთად მუშაობდით რა თქმა უნდა ნუ მე მოხდა ისეთი რაღაცა რომ
სოსო ცუდად გახდა და სიკვდილის წინ მე დამიტოვე ეგ სურათი რა, რომ დამესრულებინა. მე რაღაც ისე მოხდა, დავასრულე 2 სერია. ანზორმა ნახა და რეზო ჩხეიძემ და ძალიან შემაქეს, ასე რომ თქვა. ხო და მე რაღაც ისე რაღაც გაუგებრობა მოხდა და ეს სურათი დავტოვე მე, ასე რომ თქვა და დღემდე ეს არ არის დაუსრულებელია. ეს იყო როდის დიდი ხნის წინათ. ამას კანისტი და ანზორი ძალიან ხშირად ქონდა ამ თემაზე საუბარი რა. იმდენი ვისაუბრეთ მოკლედ, რომ დაგვეხატა ახალი ფილმის იდეა რა. ეს ხდებოდა 10 წლების განმავლობაში შეიძლება ითქვას. განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როცა ანზორის 80 წლის თავი გადაუხადა ქართულმა გალობამ, ეს ასე ვთქვა, ინკოგნიტოდ, იმიტომ თვითონ წინააღმდეგი იყო ასეთი რამეების. სიურპრიზი იყო მისთვის არ ელოდებოდა. რა თქმა უნდა არ ელოდებოდა. მაგრამ დიდებული იუბილე გამოვიდა მართლა. ხო და მშვენიერი და მე შემდგომ თბილისში მასთან სახლში ყვებოდა ამ ეპიზოდებს და ძალიან გახარებული იყო. განსაკუთრებით იყო ძალიან აღელვებული ანა გოთუას და ვანო ჩხატიშვილის აი ამ თავისი ძვირფასი დამოკიდებულებით ანზორის მიმართ. მე ეს საუბარი რაღაცა რომ დამთავრდა. უცე მომიბრუნდა და მითხრა, ჩვენ საქმეს რა უყოთ და რა ვქნათ. ლაპარაკი იყო იმ სურათზე, რაც შაფიქრებული ქონდა რა და მართლა ძალიან ანთებული იყო მე მახსოვს. აი ბოლო პერიოდში, ბოლო თვეებში სიცოცხლის, აი ეს იყო ერთ-ერთი მისი მთავარი, ასე ვთქვათ, გატაცება და მთავარი საქმე. ეს ჩემი ახლა მთავარი საქმეაო. საერთოდ ანზორზე საუბარს ძალიან მიხარია და მსიამოვნებს, მაგრამ ვერიდები რაღაც ისეთ რამეებს, რაც ესე იგი პროფესიონალურად ჩემი ამბავი არ არის და ეგ შენი ამბავი უფრო არის რა. მისი ღირებულებები და მისი საქმე და ასე შემდეგ, როგორც მუსიკოსის და ლოტბარის და ასე შემდეგ, შენ უფრო კარგად იცი. მაგრამ არის იქ რამდენიმე მომენტი, რომელზედაც მე მინდოდა რომ თქვათ ამომეღო იმ სცენარიდან რამდენიმე მომენტი, რომელსაც დრამატურგიული დატვირთვა აქვს, ასე რომ ვთქვათ. მაგალითად თვითონ ხო მორიდებული კაცი იყო საშინლად. ძალიან მართლაც. დაუცხრა თავდაბალი. ხო და წერილები აქვს მას იმ ადამიანებს, რომელიც ქართული კულტურის საყრდენები იყვნენ. და რომელთანაც მას ჰქონდა ურთიერთობა და ასე შემდეგ. და ბევრი რომ ვისაუბრეთ, ბოლოს მითხრა ელდარი. ძამა ძალიან დიდი ხალხი და ისეთი ადამიანებთან მქონია საქმე. აიო გულწრფელად ვამბობ და ღმერთის წინაშე ვლაპარაკობ ასე მითხრა. არტემის ხელა მე არავინ არ შემოხედრია ცხოვრებაში. და აქ მინდა ერთი პატარა ეპიზოდი გავიხსენო ამ ფილმიდან. უბრალოდ სად არის ფილმი ჯერ ახალზე ეს ყველაფერი. ესეთი რამე, როდესაც არტემი ეუბნება ანზორს, რომ უკვე არტემი ცუდად არის რა. გაიპარსა რაღაც თურმე და გამოეწყო კარგად და ფოტო განამიღეო და თუ ცუდი გამოვიდა, არავის არ ანახო. იმიტომ რომ კაცი რო გნახავს ის მომავალი სტამავლობა, ეს სიამოვნოს უნდა და რაღაცა. იქო უჯრაში 2 ბაბინაო რა. და მე ვიციო რა რომ გალობელი აღარ დარჩა არავინო და იძულებული გავხდიო ჩემი გასასვენებელი წესი რიტუალი მე თვითონ ჩავწერე 3-ვე ხმაო და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ერთხელ სადღეძელოში ანზორს ისე მოვეფერე და უთხარი შენ ძამა რა გენაღლება ისეთ ვარსკვლავს ეღარ დაბადებული რომ არ იყავი უკვე გისნობდეთ მართლაც მასე იყო ისეთი შთამომავლობის გამძლებელი კაცი იყო რაღაცა, მაგრამ იმის გარდა რომ მიიღო ეს უზარმაზარი სკოლა და სიკეთე, მიიღო უზარმაზარი ტვირთი. ერთი კაცი იყო გურული მგალობელი, რომელმაც დაინახა რომ გარდაიცვლებოდა ვერავინ ვერ უგალობებდა. აი ეს მიიღო ანზორმა და აქედან დაიწყო. და დღეს ჩემზე კარგად მოგეხსენებათ
სადავართ მასში და ელი მსოფლიო ამას აღიქვამს როგორც კაცობრიობის უდიდეს მონაპოვარს. ამის თქმა მინდოდა. მე ერთი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის რომ თქვენ აი ამ თქვენი ფილმიდან წინასწარ გამოიმეტეთ ჩვენი გადაცემისთვის ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ამაღელვებელი ეპიზოდი, რომელსაც თქვენ ასე დაარქვით, ორი მთაწმინდელი. თუ რას ნიშნავს ეს და რას უკავშირდება თქვენის ნებართვით, მე აი ამ თქვენს მიერ მოწოდებულ უნიკალურ ფოტოს გავუშვებ ახლა ეკრანზე და დანარჩენი თქვენ ამას გაცილებით უკეთ ეტყვით ჩვენი შოუს მაყურებელს. ბატონები მერაბ კოსტავა და აზურ ერქომაიშვილი. ისტორია შემდეგშია. ესე იგი ჩვენ თითქმის მთელი ეპიზოდები ერთად გავიარეთ მეზანზურმა. ამ სურათის ეს არ არის ერთსერიანი სურათი, ეს არის 12 სერია. არის ეპიზოდები, რომელიც ანზურის წასვლის შემდეგ შევიდა ამ სცენარში, რა. მე დავიწყე კიდე დამატებით მასალების მოგროვება და ძალიან ბევრი ადამიანი მყავდა ჩანიშნული, რომელთანაც მინდოდა შეხვედრა იმის გამო, რომ ანზორსიდან ვიცოდი მათ. ერთ-ერთი იყო არის მიშო ჯავახიშვილი, რომელსაც ერთი სიმღერა უკვე შეასრულა და საფინალო სიმღერისთვის აქ ემზადება კიდევ. მინდოდა რომ რაღაც დამატებითი ინფორმაცია დაურეკე და მოვიდა ჩემთან რა და მოყვა კიდე ერთი მეგობარი მიშამნაბადის ხელმძღვანელი. დათო ცინცაძე, მეგობარი. ხო დიახ. ხო და რაღაც საუბრებში იმაში ეს ფოტო გააზრო რა. რო შევხედე სუად გავხდი. იმიტომ რომ მე ვიცოდი ისტორია. საქმე ეხება შემდეგს რა. ანზორ ერქომეიშვილს რაღაც ქონდა რაღაც ისეთი რა. რომ ადამიანების მიმართ ესე იგი საოცარ დობას და სიყვარულს და პატივისცემას და ბევრ რამეს უცებ შექმნიდა მის გარშემო. ქართულმა ემიგრაციამ ბევრი ხალხი ჩადიოდა იქ. არჩია ანზორი და მიცა დამოუკიდებლობის აქტის დედანი. ეს საუბარია ჯერ კიდე საბჭოთა პერიოდზე? რა თქმა უნდა. როცა ყველაფერი დიდ ხიფათთან იყო დაკავშირებული. რა, ეს გზა როგორ შემოიტანა მან ეს ამბავი და რაღაცა ეს ცალკე ისტორია, მას მოუყვებით ფილმში, მაგრამ ნუ შემოიტანა და ინახებოდა მასთან. რაღაც მერაბი გამოჩნდა ახლა. შემდეგ როცა დაიწყო ეროვნული მოძრაობა და რაღაცა ანზორმა ეს ყველაფერი ადგენა უთხრა რომ იმიტომ რომ თუ ეს საბუთი არა გაქვს შენ ამდენი არ უნდა იზახო და იქ გაზეთებში კი წერია რაღაც ის არის დოკუმენტი თავარი ამბავი რასაც დაეფუძნა შემდგომ აი ეს განგრძობადობა ჩვენი სახელმწიფო ეს შემოიტანა საზღვარზე რა ანზორმა და ინახებოდა თავისთან ეს ადგენა მიცა მერაბს ნუ ახლა წარმოიდგინეთ რამოდენად დასაყრდენი მიცა ხელში ეროვნულ მოძრაობას რო იქ იწყება დიდი ამბები რა რამოდენიმე ხანში მერაბი ეუნება ანზორს ვარავ ეს ისე ჯობია შენთან იყოს მე რა ვიცი რა როგორ და რაღაცა რამე არ დაემართოს ამას და ისე წაიღო უკან რა ესე რამხელა ნდობა ქონდათ ერთმანეთი როგორ იცოდნენ ერთმანეთის ფასი კრიტიკულ მომენტში აი ეს ორი ბუმბერაზი პიროვნება მართლაც ორი ეპოქალური ქართველი აი ერთმანეთს დაეყრდნო და ეს ყველაფერი როგორც ჩანს ამ ისტორიაში და სხვა შორის ზუსტად აირეკლება ეს აი ამ ფოტოში საქართველოს ორი უდიდესი საყრდენი რა და მართლაც ორი მთაწმინდელი რომელიც სრულად დამსახურებულად განისვენებენ ახლა მთაწმინდის პანთეონში ერთი მინდა დავამატო რა ანზორი მზეზე რო ვიყავ შეიძლება მოდიოდა ჩემთან და იმ პერიოდში გიორგი კალანდიამ ნუ მე მივიღე სამსახურში და რაღაცა შევატყვე რომ უნიჭერის ბიჭი იყო რაღაცა და დავაწყებინეთ მოკლედ დავიწყეთ თურქეთის საქართველოს ციკლი ასე რომ თქვა და ძალიან მოწონდა რა მე დროთა განმავლობაში ხშირად მეკითხებოდა ამ გიორგი კალანდიაზე რა მე ვთხარი მე გეტყვი მეთქი ვინ არის ეს კაცი უკვე მუზეუმის დირექტორია გიორგი კალანდია. მეთქი ეს არის დაბადებული როგორც მოღვაწე.
რა. ეს ვერ გაჩერდება ისეთი კაცია რა. იმის გარდა რომ არის წყინვალე ისტორიკოსი, შესანიშნავი რეჟისორი და ნუ ამ საქმის ოსტატი და რამე მეთქი ეს დიდი მასშტაბის ადამიანი. მოღვაწე კაცია ანზორ თქვა. მოღვაწე თქვა რა. დაინახავ მეთქი რა ხო. კაცის ცოტა თურმე მეკითხება იმის გამო რომ ერთჩვენია დღეს მეუნება რომ გადავწყვიტეო რა ქვეყნის მასალები მაქვს და სხვადასხვა მუზეუმში და სადღაც რომ ეს დავაბინავო რა და გადავწყვიტეო რომ გიორგის ხო რომ ეს აქტი გადაცემული იქნა ესე იგი მისცა გიორგის მუზეუმს ასე რომ თქვა რა და ეს დიდი საქმეა ჩემთვის ძალიან სასიხარია გიორგი მართლაც უნიკიერი და ღირსეული კაცია ბატონო ელდარ, მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ და მოუთმენლად ველოდები მე პირადად აი ამ ფილმზე მუშაობის დაწყებასაც. მით უმეტეს რომ მაქვს პატივი რომ მეც ვიყო ჩართული თქვენთან ერთად და ის თქვენ მონაწილეობთ ამ სცენარში ხართ. კი ბატონო. და ნება მიბოძეთ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა იმ სიმღერით, რომელიც გახლავთ არამხოლოდ მშვენება ქართული პოლიფონიური აზროვნებისა, ის თავისი შინაგანი განწყობით ყველაზე მეტად ეხმიანება იმ საოცარ სამყაროს, რომელიც შექმნა ქართველმა კაცმა, გურიამ, შექმნა ერქომაიშვილების მართლაც განუმეორებელმა დინასტიამ და რომლის ყველაზე უფრო რთული, იშვიათი ვარიანტების საუკეთესო მსმენელი გახდათ აზორ ერქომაიშვილი და მოდით მის შეგირდებს. ანსამბლ რუსთავის დღევანდელ ფორმაციას დავუთმოთ ჩვენი შოუს სცენა და დავასრულოთ ჩვენი გადაცემა ხასან ბეგურათი. Shatan mojini devina ke abade